Okupirebuli teritoriebidan იძულებით გადაადგილებულ პირთა გასახლებისა და ლტოლვილთა მინისტრმა თბილისში ვიზიტით მყოფი უთოს უმაღლეს კომისარს კნუტ ვოლებექს უმასპინძლა მხარეებმა დევნილთა და რეპატრიანტთა საკითხებზე ისაუბრეს. ასევე დავით არახველიძემ და კნუტ ვოლებექმა სოფელ ვიცთან გავლებული მაფულხართების საკითხიც განიხილეს. მისმა დელეგაციას დევნილი მოსახლეობის მდგომარეობა გააცნო და წარუდგინა სტატისტიკა, რომლის მიხედვითაც საცხოვრებელი ბინებით დაკმაყოფილების აუცილებლობა 40,000 ოჯახს აქვს. უთოს უმაღლესი კომისარი ასევე დაინტერესდა ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებული ვითარებით. ძალიან კარგი შეხვედრა ჰქონდა, ვისაუბრეთ როგორც დევნილთა საკითხებზე, ასევე რეპატრიაციის თემაზე. რაც შეეხება ჩვენს რეკომენდაციებს, ისინი ეხება მრავალეროვანი საზოგადოების ინტეგრაციის საკითხებს. სტაბილურობის მისაღწევად ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყანაში ინტეგრირებული საზოგადოების არსებობა. რეკომენდაციების შესახებ ხვალ პრეზენტაციასაც გავმართავთ. საინტერესო იყო, მე ვფიქრობ, მე კომისარს მივაწოდე ინფორმაცია ჩემი ბოლო შეხვედრის აფხაზური მხარის პირველ ვიცე-პრემიერთან, ქალბატონ ვარდანიასთან, წითელი ჯვრის ეგიდით, სადაც ჩვენ ჩამოვიყალიბდა ძალიან საინტერესო პირადი კონტაქტები და გავცვალეთ საინტერესო ინფორმაციები შევთანხმდით მომავალი შეხვედრის თაობაზე. ასევე საუბარი შეეხო მაჰმადიანი მესხების რეპატრიაციის საკითხებს, სადაც მოახსენეთ ჩვენს მიერ მიღებული გადაწყვეტილებები პროცესის მართვის თაობაზე, გამარტივებული პროცედურების შესახებ.